რა წლია? ვუდგევართ დღევანდელ საქმეს, ორგანიზაციას ვუკეთებთ, ველოდებით ხალხს, ერთი ნაწილი მოსულია, დაახლოებით მინიმუმ 5000 კაცს ველოდებით. ღმერთის წყალობით ალბათ ამინდიც კარგი იქნება, ამ წუთად წვიმს და იმედი მაქვს, რომ დღეს ლაჩხუთლებს ძალიან დიდი კმაყოფილი იქნება იმით, რომ თვითონ კოალიციის ლიდერი, რომელიც ქვეყანაში პრემიერ-მინისტრის პოსტს დაიკავებს, თავად დაპირდება ხალხს, რა უნდა გააკეთოს, როგორ იქნება ქვეყანა უახლოეს 5 წელიწადში შემდეგ და რა გზით წავალთ. ჩემი მოსვლა განაპირობა იმან, რომ საქართველოში დღეს არის ყველანაირ უმსგავსობას გადაცდა დღევანდელი ხელისუფლების ზღვარგადასული ღრეობა, ასე შეიძლება დავარქვათ ამას. ადამიანებმა დაკარგეს თავიანთი სახე, რომელიც არ შეიძლება ქართველ კაცს ისეთ უმსგავსობას, ისეთ სამარცხვინო საქმეებს უკეთებენ, რომ ეს ადამიანმა, ქართველმა კაცმა მოითმინოს და ამას დაწყნარებული სულითა და გულით უყურებდეს და უსმენდეს აი ამ ქმედებას, რასაც ესენი ჩადიან, წარმოუდგენელია და ჩემი მოსვლა დღეს განაპირობა აი ზუსტად აი ამ პროტესტმა იმისა, რომ საქართველოში ძალადობს აღვირახსნილობას. ველოდებით ბატონ ბიძინა ივანიშვილს, ჩვენ იმის გვჯერა, რომ გააკეთებს საქართველოსთვის რაღაცა საუკეთესოს. მოდი გამოვარით. უნდა შევხვდეთ ბიძინა ივანიშვილს. დიდი განწყობილებით ვართ ყველა მოსული, დიდი იმედი გვაქვს ძალე მაგის, რომ ჩვენ ყველაფერი დაგვეხმარება. და ძალიან მინდა, რომ ქართული ოცნება აგვისრულდეს და ვიყოთ მშვიდად. როგორც იქნა გვეღირსა და გავიღვიძეთ. საშინელება და გახდა საჭირო რო გვენახა, რომ მერე ყველას გაეღვიძა.